გიოცავთ შობ ახალ წელს, მინდა ეს წელი თითოეული ჩვენგანისთვის ჯანმრთელობის მომტანი იყოს, რადგან ბოლო წლებმა ნათლად დაგვანახა, რომ თუ სამყაროში რაიმეს მნიშვნელობა აქვს, ეს უპირველესად ჩვენი და ჩვენთვის საყვარელი ადამიანების ჯანმრთელობაა. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას და თქვენი ოცნებების აღდგენას. ყველა ნეგატივი დაუტოვეთ ძველ წელს და ახალ 2022 წელს შევხვდეთ ახალი შემართებით, სიძლიერით, პოზიტივით და ღიმილით. Ჩეხება საახალწლო ტრადიციებს, მე დღეს მინდა გესაუბროთ ირლანდიაზე. დარჩევანი ამ ქვეყანაზე იმიტომ შევაჩერე, რომ ეს ყველაზე ახლოსაა ქართულ ტრადიციებთან. ამ ქვეყნის მაცხოვრებლები ძალიან სტუმართ მოყვარეები არიან. ისინი ახალი წლის ღამეს სახლის კარს ღიას იმიტომ ტოვებენ, რომ ყველა მსურველმა შემოსვლა შეძლოს. Стумарс მოსვლისთანავე საახალწლო სუფრასთან სვამენ, რომელიც ტრადიციული კერძებითა და უამრავი კბილეულითაა სავსებით. Საახალწლო საჩუქრებს ბავშვები ბალიშის ქვეშ პოულობენ, რომლებიც მათთვის ირლანდიელ თოვლის ბაბუას დაიდის მოაქვს. Супрастан ки мисалоци ситყვები ისმის. Ეს არის ირლანდიური ტრადიცია, რომელიც ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან წააგავს ქართულს. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ 2022 წელს.